როგორ საქართველოს არის სხვადასხვა პარტია როგორ იზამს როგორ გადაწყვეტს ჩვენ სანამ მოგიტინეთ და მოწონებს სულად დაგეგმება მანამდე ბოიკოტს უწოდებთ ეგრეთ წოდებული გავლილობის გამესა და შეულ ახალგაზრდა და მე და მათ თანამდებობა გამოიცხადა. შევადა. საზოგადოებამ დაინახა საპროტესტო მუხტი ახალგაზრდების მხრიდან და არამხოლოდ ახალგაზრდების მხრიდან იყო რუსთაველის გამზირზე და შემდეგ ჩვენ ვიხილეთ არაპასუხისგებლობიანი პირდაპირ გეტყვით სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართული განცხადებები, რომლის მიხედვითაც ოპოზიციის სწორედ ის ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოს ლიდერები მოუწოდებდნენ პარლამენტში შესვლას. ეს იყო კანონის საწინააღმდეგო ქმედება და შემდეგ უკვე, როდესაც ხალხი დარჩა პირისპირ, ესე იგი ესენი უკვე დაიმალნენ რა ფაქტიურად და უპასუხისგებლოდ მოიქცნენ.